Savatro centrebši brunvis machoneplebi izrdeba rogorc molebis da retailerebis tsarmovadgenlebi atsxadeben zrda zapulis ganmovobashi umetesad adgilobrivi momkhvareblebis kharjze fikseblebota. Galeria Tbilisi amboben rom matan nakadebi 20%-ით chemtsirda, magram jamurad brunva mains gazrdilia. Rogorc Galeria Tbilisis direktor Nika Tsintsadze ganmartavs zapulis 3 tvis ganmovobashi jamurad mols 1.5 milioni adamiani stumrobda, romolta 70%-ი adgilobrivi matskhovrebeli iqo. Recordul machoneplebze saubroben retail group Georgiashits kompaniis khelmzvanelis Rezo Maghalashvili ambobs rom 2023 წლის ორი კვარტლის მონაცემებით 2022 წლის მაჩვენებლებსაც აღემატება. City Mall-ის ორივე ფილიალი გაფართოვდება. Ამის შესახებ საქმიან დილაში საუბრისას კომპანიის მარკეტინგის ხელმძღვანელმა ანა ზედგინიძემ განაცხადა. Კომპანიაში ამბობენ, რომ City Mall-ის მომხმარებელთა რაოდენობის ზრდა კომპანიას დამატებითი ბრენდების შემოყვანის შესაძლებლობას აძლევს. ზედგინიძის თქმით, წლევანდელ ზაფხულს ტურისტების შემოდინება 30%-ით უფრო მეტი იყო. Sitmul mudmivat aktivs sasalo savaqro sektoris qlevas da natelia rom am etapze es sektori gajerebulia, tumta chveni shida statistika da machonebeli gvazleven imis shesazleblobas rom davizqot sakmaot mashtaburi proektebi, rats gulisqmos sitmuli gvdanis da sitmuli saburtalos gaphartoebas. Radkma unda, ეს ყველაფერი გამოწვეულია იმ ფაქტორებიდან, რომ City Mall-ს ყავს თავისი საკმაოდ დიდი რაოდენობა ლოიალური მომხმარებლების, რომლებსაც უნდა შევთავაზოთ უფრო მრავალფეროვანი ასორტიმენტი, შევთავაზოთ ექსკლუზიური ბრენდები. Საქართველოს ბანკის მხარდაჭერით თბილისის საერთაშორისო აეროპორტთან IBIS-ის ბრენდის სამბორსკოლოვიანი სასტუმრო გაიხსნება. 72 ნომრიანი სასტუმრო, რომელსაც Fujin Silk Property აშენებს 4600 კვადრატული მეტრის მქონე ფართობის 4-სართულიან შენობაში განთავსდება. Როგორც კომპანიაში ამბობენ, სასტუმროში მისული სტუმრები შეძლებენ ისარგებლონ როგორც რესტორნითა და ღვინის მაღაზიით, ასევე სატრენაჟორო დარბაზითა და საკონფერენციო სივრცით. პროექტის ჯამური ინვესტიცია $8,700,000 ადგენს, რომლიდანაც ბანკის ფინანსური რესურსი $2,000,000-ია. Aeroportul გახსენებაზე ვთქვათ ისიც, რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში თვითმფრინავების ახალი სადგომის მოწყობა იგეგმება. Შესაბამისი ტენდერი სახელმწიფო შესყიდვების ეროვნული სააგენტოს ვებგვერდზე უკვე გამოქვეყნდა. Პროექტის ჯამური ღირებულება 11,400,000 ლარია და როგორც ირკვევა, რეაბილიტაცია ისეთნაირად უნდა განხორციელდეს, რომ თვითმფრინავების მოძრაობა არ შეიზღუდოს. Aeroportul გაერთიანების ტენდერის პირობების მიხედვით კანდიდატმა უნდა წარმოადგინოს ბოლო 3 წელიწადში მსგავსი ტიპის სამუშაოების შესრულების გამოცდილება, რომის საკონტრაქტო ღირებულებაც არანაკლებ 60 მილიონი ლარი იქნება. Turistului compania Turebisa da biletebis danfuznebeli germane celize BMG-san saubrisas atskhadebs rom 2023 წლის აფხულმა მათი მოლოდინები ვერ გაამართლა. Am etapze compania 2018 წლის ბრუნვას უტოლდება 2022 წელთან შედარებით 15%-იანი ზრდა აქვთ, ხოლო 2019 წლის მაჩვენებელს 30%-ით ჩამორჩებიან. Turistuli nakadebis simtsiris ert-ert tavar mizezat germane celize Ruset-Ukrainis oms asakhelebs, magram ikve aghnishnavs rom sakartveloshi dasakhvetsia infrastruktura da momsakhobebis servisits. Misive tsnobit gasul za cu საქართველოს ძირითადად უზბეკეთის, დუბაისა და საუდის არაბეთის მოქალაქეების დუბობდა. Galten Tagartis დათვლებით 2023 წლის აგვისტოს განმავლობაში საქართველოს ტურიზმის შემოსავალმა 550 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წლიურ ჭრილში მხოლოდ 5%-იანი ზრდაა. Საინვესტიციო ბანკის შეფასებით, წლის პირველ 8 თვის განმავლობაში ტურიზმიდან საქართველოს 2,900,000,000 დოლარი შემოსავალი მიიღო, რაც თითქმის 35%-ით მეტია ვიდრე შარშა. Მნიშვნელოვანია გარემოება, რომ 2023 წლიდან ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ სტატისტიკის გასაჯაროების წესი შეცვალა და მონაცემები მხოლოდ კვარტალში ერთხელ ქვეყნდება. Შესაბამისად, ჯერჯერობით უცნობია, რამდენი მილიონი ვიზიტორი ჰყავდა საქართველოს ტურისტული სეზონის პიკში. Ასევე უცნობია, რომელი ქვეყნებიდან სტუმრობდნენ საქართველოს გასული თვის განმავლობაში ტურისტები.